Müzeumebi საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით უფლისციხის და სტალინის მუზეუმებში ღონისძიებები მოეწყო. უფლისციხის მუზეუმმა მხატვარ გივი სადაღაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილ გამოფენას უმასპინძლა. სტალინის სახლ-მუზეუმში კი მოეწყო მუზეუმის ფონდში დაცული ფერწერული ნამუშევრების გამოფენა. Müzeumebiz de çöntüs zaliyan müştelovan ya da memgoni ara marto çöntüs imita. Titeuli adamiyaniz arsuli yan modis. Mas tu ara abs, kekni siqaruli. Tu ar şeyna xayi sarsuli. Moma vazvera aşeni. Sami tomari müzeumebiz de müştelovani. Dres movac et müzeumis pandopşi datsuli. Xatumul tilobiz gamo pena. Çönt dilovdrum. Çöns mukallak hep sadamiyan hep somnepsats. Ak çöni müzeumis abi çöni kalak İsadmi interesi gaulamazot es mishlovani dghe. Movexsenebat qavelsleurat aghinishneba muzeumi saertashoriso otqa da traditsiulat. Uplisekhis muzeum nagzale uertdeba. Svodasva ghonisdzebebit, tuntsa am ghonisdzebebdan gamovarchavt Baton Kivis Adagashvilis somisadmi mitsnel gamokhenas, sadats tsarmodgenilia rogorc khedavt misi namushevrebi uplisekhis seriidan. Da dimadloba amistvis ro uplisekhis muzeum nagzals romolmat organizeba ga კეთა გივის ადაღაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილ გამოფენას დღეს წარმოდგენილია ნამუშევრები რომელიც ისტორია უფლისციხის ისტორიას ასახავს ეს გახლავთ 17 ნამუშევარი და მის სურვილი იყო რომ გამოფენილიყო ეს ნამუშევრები სწორედ ამ საგამოფენო სივრცეში მისივე სიტყვებით რომ ვთქვათ სწორედ უფლისციხის ისტორია ასახა გადაიტანა ლითონის ფირფიტაზე ისეთივე იდუმალი ფერები დაჟანგა როგორც თავად უფლისციხეა და მარად უკვე უფლისციხეს მიუძღვნა ყველაზე გულდასაწყვეტიც რა არის მე აკადემიაში ვასწავლი და აკადემიის პედაგოგია და უბრალოდ დაინტერესება რომ ვიღაცა გამგრძელებელი ყავდეს ეს შეიძლება ისე დაიკარგოს რომ თაობები ისე წავიდეს რომ ვერც კი მივხვდი იმიტომ რომ ეს არის დაჟანგვის უნიკალური მეთოდი რომელიც თვითონ მოიგონა ეს არ დაწერილა და არ წაუკითხავს ცდების და რაღაცების შედეგად იპოვა რაღაცა გზა და სამწუხაროა ეს მომენტი რომ რაღაცნაირად იკარგება